სოფელში კრუტის მოსახლეობამ კომპანია ჯორჯიან მანგანესთან მიღწეული შეთანხმების შემდეგ შიმშილობა შეწყვიტა. თითქმის ერთვიანი შიმშილობის შემდეგ მხარეები შეთანხმდნენ, რომ შუქრუტის მოსახლეობისთვის მიყენებულ ზიანს სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიურო დაითვლის, რის შემდეგაც კომპანია მაცხოვრებლებს კომპენსაციას სრულად აუნასხავლებს. კომპანიაში ამბობენ, რომ ჭიათურის მოსახლეობასთან გამართული მოლაპარაკებების შემდეგ გადაწყდა, რომ ზარალის ანაზღაურება ეგრეთ წოდებული ჩანაცვლების პრინციპით მოხდება. დასრულდა გუშინ შეთანხმებით მოლაპარაკებები გავაფორმეთ ნოტარიალურად. ჩვენი შეთავაზება, რაც აქვს სოფელს, მთელ სოფელს ჩანაცვლების პრინციპით შეფასება და ამის საფუძველზე ანაზღაურება, ეს ერთი და მათი მოთხოვნა იყო, რომ ზიანი დაეთვალა და შეფასებინა სამხარაულის ეროვნულ ბიუროს. აი ამაზე წავედით. კომპენსაციის მიღების შემდეგაც კი ქონება ისევ რჩება მესაკუთრეს.